სახელითა მამისაით და ძისაით და წმინდისა სულისაით. დღეს მისდევს კვირა კვირას. თვე თვეს და მრავალი ჩვენთაგანისათვის უკვე მრავალი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ერთმანეთი დავინახეთ და ასე ერთად შვილნი ჩვენი დედისა ეკლესიისანი შეუდექით ღვთისაკენ სავალ გზას. ამ ხნის განმავლობაში ბევრი რამე ვისწავლეთ, ბევრი გამოცდილება შევიძინეთ, ბევრჯერ წავიქეცით და უფლისწყალობით ბევრჯერ ფეხზე წამოვდექით. ბევრი ტკივილი მოგვადგა უფალმა, სიხარულიც ბევრი მოგვანიჭა. თუ ჩვენ ვიტყვით, რომ ტკივილი უფრო მეტად ჭარბობს, შეიძლება კაცმა რო თქვას ამ სოფელში, მაგრამ ეს ტკივილი ქრისტიანისათვის ისეთი ტკივილია, რომელსაც მუდამ ახლავს იმედი. იმედი ღმერთისა. თუ ჩვენ გარკვეული გამოცდილება შევიძინეთ, მაშინ ჩვენ მივხვდებოდით ალბათ უკვე იმას, რომ ამ სოფელში გამოუვალი მდგომარეობა არ არსებობს. ეგრეთ წოდებული ჩიხური სიტუაცია ქრისტიანისათვის არ არსებობს. ყოველი გამოუვალი მდგომარეობა, ყოველი ჩიხი არის ახალი ეტაპი ჩვენ ცხოვრებაში. თუ ჩვენ რაღაცნაირად ესე ზემოთ ავდივართ, ზემოთ უნდა ადიოდეს ქრისტიანი, ხო? მაგრამ თლათ წრფელა და გასროლილი ისარივით ან ჩანჩქერში ზიაღმავალი აღმავალი კალმახივით ვერ მივისწრაფით ზემოთ, მაგრამ რაღაც წრიული მოძრაობებით სპირალზე ზემოთ ავდივართ და ეს ყოველი ჩიხი ან გამოუვალი მდგომარეობა ახალი სპირალის იმ ახალი ხვეულის დასაწყისია, რომელიც იმაზე ზემოთ არის, ვიდრე აქამდე ვიყავით. რადგან ზემოთ არის, ჩვენთვის ახლებურია ეს ყველაფერი, სიახლეა ჩვენთვის და ყველაფრის სხვანაირად ხედვას ვსწავლობთ და ვხედავთ კიდევაც სხვანაირად. თუ ვიღაცა იტყვის, რომ კი, მაგრამ ხომ არსებობს სიკვდილი და ეს გარდაუვალი მდგომარეობანი, როცა მას სიკვდილი მოსდევს, ჩვენ ესეც ვიცით, რომ სიკვდილი ყოველ შემთხვევაში სწორედ სიკვდილი არ არის ჩიხი და სიკვდილი არ არის გამოუვალი მდგომარეობა, იმიტომ რომ იგი არის კარიბჭე მარადისობაში. ხოლო თუ ჩვენთვის ესე არ არის, თუ ჩვენთვის არათუ სიკვდილი არ არის კარიბჭე მარადისობაში, არამედ ყოველი გამოუვალი მდგომარეობა და ჩიხური სიტუაცია არის მიზეზი სასოწარკვეთილებისა და უიმედობისა, დეპრესიისა და უბედურებისა, მაშინ ჩვენ ქრისტიანები არა ვართ. იმიტომ რომ თუ ჩვენ გვწამს ქრისტე, მან გვითხრა, რომ არ გვეშინოდეს იმათი, ვისაც ჩვენი ხორცის მოკვდინება შეუძლია, რომ მისი მორწმუნე გარდაიცვლება სიკვდილისაგან სიცოცხლეში და ნებისმიერი მდგომარეობიდან იგი გამოსავალს გვაძლევს და არ არსებობს იმაზე მძიმე ჯვარი, ვიდრე ჩვენ თუ იმაზე მძიმე ჯვარს არ დაგვადებს, ვისი ტვირთაც ჩვენ არ შეგვიძლია. ჩვენ ვიცით, რომ თუ გინდა ქრისტიანები ვიყოთ, უნდა ვისწავლოთ ჩვენს თავში ცხოვრება. ამაზე ხშირად გვისაუბრია და ეხლაც ვახსენოთ. წმინდა მამები პირდაპირ ამბობენ ამას, იგივე წმინდა გრიგოლ პალამა, რომელსაც ხშირად ვიხსენებ. თუ ადამიანმა არ ისწავლა თავის შიგნით ცხოვრება, ის ქრისტიანი ვერ არის, იმიტომ რომ უფალი პირდაპირ გვასწავლის, სასუფეველი თქვენ შიგნით ეძებეთ და თქვენ შორის. ანუ ადამიანმა უნდა ისწავლოს თავის შიგნით ცხოვრება და ადამიანმა უნდა ისწავლოს სხვა ადამიანთან ცხოვრება. ოღონ არა ისეთი ცხოვრება, როგორი ცხოვრებითაც ჩვენ ვცხოვრობთ, ეგოიზმი რო ქვია, რომელიც ყველა ჩვენში არსებულ თვისებებს ამახინჯებს, მათ ვნებებად აქცევს და კაცმა რო თქვას ადამიანს ერთადერთი ცოდვა ე
ეგოიზმი, რომელიც ناقოფია სიამაყისა პატივმოყარეობისა, რომელიც ყველა ღვთისაგან მონიტებულ თვისებას საშნელ ვნებად და ცოდვად აქცევს. ეს ურთიერთობები, ჩვენი ურთიერთობებიც და საკუთარი თავის სიყვარულიც ეგოიზმიდან აღმოცენებულია. ამიტომ როცა ვსაუბრობთ საკუთარ თავში ჩაღმავებაზე და ურთიერთობებზე, გულისხმობთ არა ეგოისტურ ჩაღმავებას, როცა მთელი ქვეყნიერება მოძულებული ყავს და არავის დანახვა არ გინდა. ან როცა ვსაუბრობთ ურთიერთობაზე, ვსაუბრობთ არა ეგოისტურ ურთიერთობაზე, როდესაც როგორ ვიქცევით, მიღებების გვიკეთია, ფარისევლებიც ვართ, კაცმოთნეებიც, სადაც გაგვდის მრისხანენიც და დირექტორებიც, სადაც არ გაგვდის კურდღლები და ტურები, მზაკვრები, ანგარებიანები, ოღონ რაღაცაში გამოვიყენო სხვა ადამიანი და თუ ვერ გამოვიყენებ, მაინდამაინც აღარ მაინტერესებს. საკუთარი შვილიც კი ხშირად საკუთარი თავისთვის გვინდა. აი ეს არის უბედურება, რომ ყველაფერში ვლინდება ის. ესეთ ურთიერთობებზე, რა თქმა უნდა, ქრისტიანობა არ საუბრობს. ქრისტიანობა საუბრობს იმ ურთიერთობებზე, რომელიც ამ ეგოიზმისგან არის თავისუფალი, ისეთ ჩაღმავებაზე, რომელიც ასევე ეგოიზმისგან არის თავისუფალი და ასეთ ჩაღმავებაზე საუბრობს, ასეთ ურთიერთობებზე, რომ ღმერთი იქ მოიპოვება, იქ ვიპოვით მას, როგორც ცოცხალ პიროვნულ არსებას. როდესაც ადამიანი ამგვარად ცხოვრობს, მაშინ ისი მდგომარეობა შეიძლება ასე განიმარტოს. ეს მდგომარეობა არის ნეტარი მდგომარეობა, ანუ ბედნიერი მდგომარეობა, ანუ წინა გემოს ხილვა აქვს სასუფევლისა. და აი დღესაც სახარებაში როგორ აღმოგვიკითხეს, როგორ ამოვიკითხეთ მათამახარებელთან, ვპოვოთ განსვენება სულთა თქვენთან. მე ადრეც მითქვამს, რომ ეს სიტყვა ამ შემთხვევაში განსვენება აქვს, ნიშნავს იმ საიდუმლოებით მოცულ სიტყვას, რომელიც მეტნაკლებად სმენია ყველა ადამიანს, ვისაც ქრისტიანული ლიტერატურა და ასკეტიკა უყვარს, კითხვის დონეზე მაინც. ეს ის სიტყვა, რომელსაც ჩვენ ბრძნული სიტყვით ისიხიით მოვიხსენებ, განსვენებ. ანუ როდესაც ამბობენ, რომ ისიხია ეს, ისიხაზმი, ეს არის განდეგილი მამების საქმიანობა და ჩვენ ეს არ გვეხება, ეს სიტყვა არ გვეხება და ის იმათი საქმეა, არ შეესაბამება ქრისტეს სწავლებას. იმიტომ რომ მე ეჭვება, რომ ქრისტე აქ განდეგილებზე საუბრობდეს და არა თითოეულ ჩვენთაგანზე, როცა ის გვეუბნება, რომ ვპოვოთ განსვენება სულთა თქვენთან. ჩვენ უნდა ვიპოვოთ ეს განსვენება, ანუ ის მყუდროება, ის განმარტოება ღმერთთან, როცა შენ და ღმერთი ერთად ხართ. სხვა ადგილას ამბობს, რომ შედი შენ საუნჯეში და ილოცე შენი ზეციურის მამის წინ, ზეციური მამის წინაშე ფარულად. ანუ ეს მდგომარეობა გარედან შეიძლება მაინდამაინც არ ჩანდეს, თუ შენს გვერდზე არ დგას ადამიანი, რომელიც ამგვარად ცხოვრობს, შეიძლება იმან შეამჩნიოს. ან ის ადამიანი შეამჩნევს, რომელიც ცნობიერად თუ ქვეცნობიერად ეძებს ქრისტეს. ეძებს და ის შენში დაინახავს ქრისტეს მაშინ ამ შემთხვევაში. ხოლო თუ ადამიანი ქრისტეს არ ეძებს, ანუ გარეგანი პირუტყული თვალით, შუშის თვალებით არ შეიმჩნევა ეს შინაგანი მდგომარეობა, გარეთ არ ვლინდება. სულიერი თვალით შეიმჩნევა ის, მხოლოდ ანუ იმ ადამიანის მიერ, რომელიც ცხოვრობს ამგვარად, ან რომელიც ქვეცნობიერად ეძებს ამგვარ ცხოვრებას. თუნდაც ჯერ არ იცოდეს. ესეთი ადამიანისათვის ამგვარი ადამიანი ნათელი ხდება ამას ოფლის. ასე რომ, ჩვენ ეს მდგომარეობა აუცილებლად უნდა მოვიპოვოთ. ჩვენ ამ მდგომარეობისაგან უნდა ვისწრაფოთ. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ჩვენ შიგნით ცხოვრება. და ასეთი ადგილები ძალიან მრავალია წმინდა წერილში. მაგალითად, ჩვენ გვახსოვს სიტყვები, რომელიც სამარიტელ დედაკაცს უთხრა. დედაკაც, რომელიც ცოდვილია, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ეს დედაკაცი ხორციელი დედაკაცია, შეიძლება ასე თქვას, იმგაგებით, რომ მას სულიერი ცხოვრება თითქოს არ აქვს, მაგრამ პოტენციაში რომ აქვს, რასაც წეღან გეუნებოდით, ქვეცნობიერი პოტენციაში რომ აქვს, ამიტომ მას უფალი ეუნება სიტყვებს, რომ მან გაიგოს და ის საბოლოო ჯამში გაიგებს, მაგრამ ეუნება მასთან ერთად თითოეულ ჩვენთაგანს, ჩვენც ასევე ხორციელნი ვართ და უფალი იმედ სიტყვებს, რომ ჩვენში პოტენციურად მაინც არის სულიერი ცხოვრება, რომ ღმერთი სულია და მისი თაყვანისცემა ხდება სულითა და ჭეშმარიტებით. გახსოვთ ეს ადგილი იოანეს სახარებაში,
თუმცა ხორცელი ადამიანი, ოღონ ისეთი, რომელსაც პოტენციაში არ აქვს, შეიძლება ადამიანი იყოს ისეთვისაც პოტენციაში სულიერი ცხოვრების შესაძლებლობა არ ქონდეს, ეგეთი ადამიანი არ არსებობს. მოდი ესე ვთქვათ, ადამიანი, რომელსაც არ სურს, რატო არ სურს, მაგას ვერავინ ვერ იტყვის. ვერავინ იტყვის, თუ რატო არ სურს ადამიანს ქრისტე. ამაზე პასუხი უბრალოდ არ არსებობს. ჩვენ საკუთარ თავსაც რომ ვკითხოთ, როცა ჩვენ გვეზარება ქრისტიანობა, რომ ვკითხო, აბა თეოდორე, რა დგეზარება ქრისტიანობა? პასუხი არ არსებობს. არ არსებობს. მაგრამ მეორე სხვა პასუხი კი არ არსებობს, მაგრამ ესეთი ადამიანები არსებობენ. ეგები ჩვენ ცავართ, ეგეთი ადამიანები. როცა ადამიანს არ სურს ქრისტესთან ყოფნა, ანუ ადამიანი არ არის სულიერი, მას არ სურს სულიერი ცხოვრება. ესეთი ადამიანი თუნდაც რელიგიური ადამიანი იყოს, თუნდაც ეკლესიური აღსარებელი და მაზიარებელი, ის მაინც ხორციელ ადამიანად რჩება. და ვერავითარ შემთხვევაში და ვერასოდეს ვერ მიხვდება, რას ნიშნავს ღმერთის თაყვანისცემა სულითა და ჭეშმარიტებით. რას ნიშნავს ღმერთის თაყვანისცემა სულითა და ჭეშმარიტებით? რას ნიშნავს ის, რომ ადამიანი შეიძლება იყოს რელიგიური აღსარებელი, მაზიარებელი, დილ და საღამომდე ლოცვებს, კანონებს კითხულობდეს, მონასტერში მონოზონიც შეიძლება იყოს, ბერი მოციქული შეიძლება იყოს, აა იუდა, ხე მოციქული თუა, ესე იგი იქიდან დავყვეთ ქვემოთ, მოციქული თუა, ესე იგი ეპისკოპოსი შეიძლება იყოს, ღვდელიც, დიაკონიც, მონოზონიც და ყოველდღე მაზიარებელი ადამიანი შეიძლება იყოს ისეთი ხორციელი, რომელიც ქრისტეს ვერ დაინახავს, რომელსაც არ შეუულია სულითა და ჭეშმარიტებით და ღმერთის თაყვანისცემა. რას ნიშნავს არ შეუული? ეს იმდენად ვრცელი თემაა, ჩვენ ახლა უბრალოდ ვერ შევეხებით, მაგრამ ერთი რამე უდავოა, რომ ესეთი ადამიანი ვერასოდეს ვერ დაინახავს ქრისტეს. შეუძლებელია მისთვის ქრისტეს დანახვა, იმიტომ რომ ის ხორციელი თვალებით ხედავს და ხორციელი თვალებით დაინახავს იესო ქრისტეს მხოლოდ ხორციელ ბუნებას. და ბუნებრივია, რომ ის ვერ შეიცნობს, ვერ მიხვდება. მაგრამ აი დღეს ასევე 60 ქულოში კორინთელთა მიმართ მეორე ეპისტოლეში არის ესეთი სიტყვები: და ვიყომე თქვენ და მამა და თქვენ იყვნეთ ჩემ და ძებ და ასულებ, იტყვის უფალი ყოვლისამპყრობელი. პავლე მოციქული ძველი აღთქმის ტექსტის ციტირებას ახდენს. ეს ულამაზეს სიტყვებია: და ვიყომე თქვენ და მამა და თქვენ იყვნეთ ჩემ და ძებ და ასულებ, იტყვის უფალი ყოვლისამპყრობელი. ჯერ კიდევ ძველ აღთქმაში, როცა ღმერთი განკაცებული არ იყო, ჯერ კიდევ მაშინ წინასწარმეტყველთა პირით უფალი გვეუბნებოდა, რომ შენ მოწოდებული ხარ იმისათვის, რომ იყოს შვილი. ჩვენ ეს სიტყვა ბოლომდე გაცნობიერებული ალბათ არა გვაქვს, მე ჩემ თავზე ვამბობ, რას ნიშნავს შვილი დედის და მამის წინაშე. ვიცით რასაც ნიშნავს: ხარ შვილი, გულგრილი მშობლების მიმართ, ეს არის ჩვენი რეალობა. Ну, ცოტათი გიყვარს. მაგრამ აი რას ნიშნავს შვილი ღმერთთან მიმართებაში? ამის გაცნობიერება ბოლომდე შეგვიძლია თუ არ შეგვიძლია? მე ესე მგონია, რომ ამის გაცნობიერება ჩვენ არ შეგვიძლია. მე ყოველ შემთხვევაში ჩემ თავს უჩ შავფიქრები, მე რაღაც მეეჭება, რომ მე შევძლო გაცნობიერება თუ რას ნიშნავს იყო შვილი ზეციური მამის. იმიტომ რომ ჯერ ჩვენ ხო კიდე რაღაც გითხარით, ხორციელი მშობლების შვილობას ვერ ვახერხებთ ისე როგორც საჭიროა და ვერც მშობლობას ვახერხებთ შვილების მიმართ, მაგრამ აი ღმერთის მიმართ საქმე იმაშია, რომ მთელი ჩვენი რელიგიური კაცობრიობის, მოდი ესე ვთქვათ, რელიგიური ცხოვრება, ჩვენ ვიცით, რომ კაცობრიობა რელიგიურია. ეხლა, ნუ მე-20 საუკუნე იყო ათეიზმის ძვინვარების პერიოდი, 21-ეც, და იყვნენ ათეისტები ძალიან დიდი რაოდენობით, მთელი იმპერია შეიქმნა ათეისტური, თქვენ ძალიან კარგად იცით. ეხლა ეს იმპერია აღარ არსებობს კომუნისტური იმპერიის სახით, მაგრამ
იგივე აღმოსავლეთშიც და დასავლეთშიც არიან ადამიანები, რომლებიც მიზანმიმართული ათეისტები არიან. ერთ-ერთი ათეისტი, ძალიან ცნობილი ათეისტია, დოკინსია, თუ არ ვცდები გვარად, ლექციებს ატარებს, საჯარო ლექციებს, მთელი გაბრწყინებული სახით ასაბუთებს ბჭყალებში, რომ ღმერთი არ არის. მე არ ვიცი, შეიძლება მეჩვენება და გასაგებია, მე მღვდელი ვარ და მორწმუნე და სულაც არ მსიამოვნებს, თუ ათეისტი რაღაც გამოსვლებს აკეთებს, მაგრამ როდესაც მე მის გამოსვლებს უყურებ ხოლმე, კიდევ ვიმეორებ, ეს სუბიექტური განცდა. ეხლა ეს სუბიექტური განცდა რამდენად ასახავს იმ ობიექტურ რეალობას, რომელიც ჩემი მიერ სუბიექტურად განისტება, რამდენად ასახავს ობიექტურ რეალობას, არ ვიცი, მაგრამ სულ მაქვს ეს განცდა, რომ ამ ადამიანში, იმიტომ რომ ეს ადამიანი გულის ტკივილით კი არ საუბრობს, ან როგორც მეცნიერი მიკერძოების გარეშე კი არ, მიკერძოებით კი არ საუბრობს, თქვათ, როგორც მეცნიერი მიკერძოების გარეშე უნდა საუბრობდეს ხო ამ გვარს სამხედველობრივ საკითხებზე? არა, ის მიკერძოებულია, ანუ და ეს მიკერძოება ვლინდება, ცდილობს დაფაროს ეს მიკერძოება, ცდილობს, მაგრამ არ გამოსდის და ცინიკურად უხარია, ღმერთი რო არ არის, მაგრამ ეს გასაგები ადამიანურად, თქვათ, რაღაცას ამტკიცებ გონია, რომ გიხარია, მაგრამ დემონური მიმიკები და გამოხედვები აქვს ხოლმე ამ ადამიანს. სულ მაქვს ეს განცდა, რომ ფაქტობრივად მასში ეშმაკია ჩასახლებული. კიდევ ვიმეორებ, ეს შეიძლება სუბიექტური განცდაა, მაგრამ ეს ხედავს, ჩემი თვალები ამას ეს ხედავს და ანუ ათეისტები ყოველთვის არსებობდნენ და არიან, მაგრამ კაცობრიობის უდიდესი უმრავლესობა მაინც შეიძლება ითქვას, რომ რელიგიურია. მithumetas 21-ე საუკუნეში პოსტ ათეისტურ გარემოში უკვე რელიგიამ ახალი ძალით იფეთქა. ახალი ძალით. და 20 საუკუნემდე მთელი სამყარო კიდევ რელიგიური იყო, შეიძლება ასე ითქვას. მაგრამ ეს რელიგიურობა არის თუ არა ის რელიგიურობა, რომელიც ქრისტემ მოგვიტანა? რელიგია ხო ღმერთთან კავშირს ნიშნავს. უпростоრეთ ამ კავშირის აღდგენას ნიშნავს, რელიგია ნიშნავს კავშირის აღდგენას ღმერთთან. ეს ქრისტემ მოახდინა. რელიგიური კაცობრიობა არის თუ არა იმ რელიგიის, იმ სულისკვეთების მატარებელი, რომელიც ქრისტემ მოიტანა? რა თქმა უნდა, არა, ჩვენ ეს ვიცით, იმიტომ რომ ქრისტე მოკლეს და მას ყოველ დღე კლავენ, შეიძლება ასე ითქვას, თითოეული ადამიანი თავის გულში კლავს მას შორის ქრისტიანები და მრავალი ადამიანი სოფხედელობრივათაც არიღებს ქრისტიანობას დღესაც. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მამაშვილური ურთიერთობა რელიგიური ადამიანისთვისაც კი, რომელიც ღმერთს ეძებს, არის ძალიან რთული, ძალიან ძნელი, იმიტომ რომ ეს რთულია თავისთავად. აი, ღმერთის შვილი ხარ, გასაგებად რო ვთქვათ, აი მაგალითად ადამიანი, რომელიც შეიძლება იყოს პრეზიდენტის ან მინისტრის შვილი, ჩვენ ხო ვიცით, რომ რა შეიძლება ამ ადამიანს დაემართოს, როგორი თავხედი ხდება. ანუ თვითონ ის ფაქტი, რომ დაიჯერებს, რომ ვიღაცა დიდის შვილი ხარ, უკვე ცუდად მოქმედებს. თქო საკითხი, რომ ადამიანმა შეიძლება ეს ამის დაჯერებაც გაუჭირდეს. ანუ ადამიანი, რომელიც ხორციელი თვალებით იყურება, რომც მართლა მიხვდეს ლოგიკურად, აი ღმერთი რომ გამოეცხადოს და თქვას, რომ შენ ჩემი შვილი ხარ, შეიძლება იმ ადამიანს უარესი დაემართოს, იმიტომ რომ აქამდე მინისტრის შვილი იყო და ესე იგი მუ შეაწუხა რა, მეზობლობა თუ ყველა შეაწუხა მოკლედ. და ეხლა რომ აიხედა და უი, მინისტრის კი არაო, აგე ვისი შვილი ყოფილიყო, რომ მე რას იზავს ხო წარმოგიდგენიათ? ანუ თვითონ ის ფაქტი, რომ ეს იცოდეს შეიძლება ადამიანმა, ეს რეალურად ღმერთის შვილს მაინც არ ხდის, ის შვილივით მაინც არ მოიქცე. ამიტომ ღმერთის შვილობა, რისკენა ჩვენ მოწოდებულნი ვართ, ძველი აღთქმის ციტირება მოახდინა პავლე მოციქულმა, მაგრამ ჩვენ გვეუბნება ახალ აღთქმაში, რომ შვილები უნდა ვიყოთ ძეებ და ასულებ, ვიყოთ თქვენ და მამა და თქვენ იყვნეთ ჩემ და ძეებ და ასულებ, იტყვის უფალი ყოვლისა მყრობელი. ეს არის ის ფენომენი, რომელიც ადამიანმა უნდა მიიღოს, არა უბრალოდ რაღაც ინფორმაციის ან გარეგანი გამოცხადების ან ცოდნის შედეგად, არამედ ადამიანში ძირეული ცვლილებები უნდა მოხდეს, შიგნი, რომ ეს მისთვის რეალობად იქცეს. და ეს რელიგიურობა, რომელიც არსებობს სამყაროში და რომელიც ქრისტიანობაში დიდი ძალისხმევით არის შემოჟონილი, იმიტომ რომ ამასოფლის სულს ახასიათებს იმგვარი რელიგიურობა, რომელიც აქაც შემოჟონილია,
მრავალ სიმახინჯეებს ატარებს ქრისტიანული თვალსაზრისით და ერთ-ერთი სიმახინჯე ესეთია, რომ ადამიანი, რელიგიური ადამიანი ცდილობს, რომ ღმერთის შვილი, ან თქვათ, ღმერთის ერთგული იყოს ცნებების თუნდაც ზედმიწევნითი აღსრულებით. მე ადრეც გითხარით, რომ წმინდანობის ხარისხი ყველა რელიგიაში დოქტრინის დონეზე. დოქტრინის დონეზე, როცა კითხავთ ნებისმიერ რელიგიის წარმომადგენელს, რას ნიშნავს იყო თქვენთან წმინდანი, რას ნიშნავს, ის გეტყვის, რომ იცი რა, წმინდანი ნიშნავს იმას, რომ ყველა წესები, რომელიც ღმერთმა მოგცა, ყველა წესები აღმასრულო ზედმიწევნით. ლოგიკურია, რა თქმა უნდა ლოგიკურია. მაგრამ უბედურება ის არის, რომ ქრისტიანმა შეიძლება იგივე პასუხი გასცეს და ეს პასუხი აბსოლუტურად არ შეესაბამება სიმართლეს, არის სრული შეცდომა და დამახინჯება ქრისტიანობის. კიდევ ვიმეორე, ცნებები, რომელიც ღმერთმა მომცა, მისი ზედმიწევნითი აღსრულება მე მხდის წმინდანად. ეს არის ნებისმიერი რელიგიური დოქტრინა და თუ ქრისტიანი ესე ფიქრობს ეკლესიაში, ის ძალიან მწარე ცდება. მე იმედი მაქვს, რომ თქვენ მეთანხმებით ახლა, რომ წარე ცდება და თუ არ მეთანხმებით, ძალიან ცუდია, იმიტომ რომ თქვენ ეს უნდა იცოდეთ, რომ ზედმიწევნითი აღსრულება მცნებებისა არ ნიშნავს სიწმინდეს. ზედმიწევნითი აღსრულებელი მცნებებისა ეგრე ფარისევლებიც კი იყვნენ და მათ ქრისტე მოკლეს. ესეთი განწყობა ქრისტიანობის წიაღში არსებობს. აი მაგალითად, როცა ადამიანი ზედმიწევნით აღასრულებს მცნებებს, რომელიც ღმერთისაგან მოცემულია, ადამიანს ნებისყოფა შეიძლება ქონდეს და ძალიან ისეთი მტკიცე ნებისყოფით და საკუთარი დისციპლინით ბევრი რაღაცა აღასრულოს და გარეგანად ყველაფრით უნაკლო იყოს. ესეთი ადამიანი მას უნდა თუ არ უნდა? ესეთი განცდა აქ, რომ ის ღმერთს გულმოწყალებისაკენ უბიძგებს და მისგან ჯილდოს, და თან ჯილდოს როგორ? დამსახურებისაებრ. დავიმსახურე. არ დავიმსახურე, ყველაფერი ავასრულე. ყველაფერს ვასრულებ. აბა შემხედე, ნახე დილიდან საღამომდე რა მაგარი ვინმე ვარ. ამიტომ გულმოწყალებისაგან უბიძგებ ღმერთს, იმიტომ რომ მე ჯილდო და ამის ჯილდოს მაძლევს და მე ჯილდო დავიმსახურე და ველოდები მე ამ ჯილდოს. ეს სიმახინჯი არსებობს ხოლმე ეკლესიაში, მაგალითად ზიარებასთან დაკავშირებით. როცა ადამიანი არ ეზიარება, ხშირად ეზიარება იშვიათად იმიტომ, ან სასულიერო პირი, ესე იგი, არ აზიარებს მრევლს იმიტომ, რომ წმინდანი ხო არა ხარ, ყოველ დღე ეზიარო, ეტყვიან ხოლმე. შენ უნდა მოემზადო. რას ნიშნავს მოემზადო? არა, განა არ უნდა მოემზადო. მაგრამ აქცენტები არ არის სწორედ დასმული. აი რო იმარხულებ ერთი კვირა და ბევრ ლოცვას ტექსტებს რო წაიკითხავ, შენ გახდები ღირსი იმისა, რომ ეზიარო და ეხლა შენ ცოდვილი ხარ და ღირსი არა ხარ. ანუ მომზადების უარყოფაზე კი არ ვაკეთებ აქცენტს. მომზადება საჭიროა, მაგრამ ეს მომზადება რას ნიშნავს? გარეგანი წესების შესრულებას თუ აი თუ როდესაც ადამიანი აი ამგვარად ცხოვრობს, რომ ესე იგი მე წესები უნდა შევასრულო და ღმერთისაგან ველოდები ჯილდოს, დამსახურებულ ჯილდოს, ადამიანი ესეთ შემთხვევაში კარგავს ყველაზე მთავარს რელიგიურ ცხოვრებაში, აი თავისუფალ ზნეობრივი განვითარების საშუალებას. იმიტომ რომ გაწერილი მაქვს რა უნდა გავაკეთო და მე ესე იგი ყველგან ჩათვლა უნდა დავიწერო, აუცილებლად უნდა დავიწერო ეს ჩათვლა და კონკრეტული დავალებების უსულგულო, უსულო დაქირავებული შემსრულებელი ვარ. კონკრეტული დავალებების, ანუ დაქირავებული მონავხდები. ესეთი რელიგიები არსებობს და ადამიანი ფაქტიურად სამწუხაროდ ძველი ათქმაც ამგვარად გადაიქცა, ისლამი ამგვარია და ათასი რელიგიები არსებობს. ეს ბუნებრივია, ადამიანურია, ეს დიახაც წესებს ვასრულებ და ასე შემდეგ. დირექტორი რო ყავს სამსახურში და მაინდამაინც შეიძლება არ გეპიტნავება და არც იმას არ ეპიტნავები, მაგრამ ყველაფერ წესებს თუ შეუსრულებ, დღეს ხვალ არა ზეგურ იმდანად კმაყოფილი იქნება, რომ ხელფას მოგიმატებს, პრემიას მოგცემს. იმიტომ რომ ყველაფერს კარგად უსრულებ და უსრულებ იმიტომ, რომ ეს პრემია გინდა შენ. გამიგეთ რა შეასაკ? აი ამგვარი დამოკიდებულება. არა გვაქვს ხოლმე ჩვენ უფალთან ამგვარი დამოკიდებულება? რა არ გვინახ ხოლმე პრემიები? აი რაღაცა პრობლემა მაქვს ახლა და უცებ პრობლემა მომიგვარა უფალმა. რატომ მომიგვარა? იმიტომ რომ კარგად ვილოცე, კარგად მოვიქეცი, კარგი ბიჭი ვარ და მომიგვარა პრობლემა. არ მინდა ესეთი რელიგიურობა, არ მსურს, არ გსურს ჩვენ ესეთი რელიგიურობა.
როგორ არ აქსულს? აბა ვისულს? ეხლა გოლგოთაზე აიყვანონ და ჯვარსაც ვარ. არავის არ სულს, ეს ქსულს. მაგრამ ერთის ყველა თქვა უნდა ღმერთი გვეფერება კიდევ ასძა. საჩუქარსაც გვაძლევს, არა ჯილდოს ოღონ. აი საჩუქარს ისე რომ პატარა ბავშვი კამფეს მისცემ, უყვარვართ და პატარა ბავშვით გვეფერება. ეგ სხვა თემაა, მაგრამ აი ჩვენი დამოკიდებულება რამდენად სწორი. ანუ ჩვენ ხედავთ რომ ცხონებასთან, იმიტომ რატო? იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხო ამ ქვეყნიურ არსებობას არ კი ბატონო, აი თქვა და კარგად მოვიქეცე და უფალმა რაღაცა პრობლემა მომიგვარა. მერე? რა მერე? ჩვენ ამდენი ადამიანები ვიცით, რომ პრობლემები უგვარდებათ და საერთოდ ქრისტეს სახელიც კი არიციან. აი მათ როგორ უგვარდებათ ეს პრობლემები? ეშმაკისგან ადამიანი იყვის. რათა კაცო ეშმაკისგან? თქვენ გონიათ ყველა პრობლემას ადამიანს ეშმაკები უგვარებენ? ეგეთი კეთილებიც კი არ არის ეშმაკები. ღმერთი უგვარებს ყველას პრობლემას. ერთი ჩიტი არ დავარდებაო ჩემინების გარეშე, განაუფალი არ ამბობს? განაუფალი როგორც წმინდა წერილი გვასწავლის რა, მარტო ესე იგი მდიდარი კაცის ყანას აწვიმს და ესე იგი მარტო ღარიბი კაცის კეთილი უფროსობა მარტო კეთილშობილი კაცის ყანაზე მოდის წვიმა და მზიანათებს და ბოროტი კაცის ყანაზე იგივე არ ხდება. ანუ პრობლემების მოგვარება, რომელსაც უფალი ჩვენ გვიგვარებს, ერთ-ერთი პრობლემა ის არის, რომ გული შეიძლება გაჩერდეს და არ ჩერდება და წლობი და წლობით მუშაობს. ეს უფლის გულმოწყალება და ეს ჩვენ ცხონებას არ ეხება. აი ახალ მოსულებს ჭირთ ხოლმე, ახალი მოსული მოვა და ხარშირად მეტყვი, მამაო, ღმერთს იცი როგორ უყვარო. ახალ მოსულიც არა. ჯერ ქრისტიანობა გადაწყვეტილის არ იცის, რითვის მოვიდა, მოვიდა მოკლედ და გესაუბრება. მამაო, იცი ღმერთს როგორ უყვარო? ვარ, სულ ზრუნავ ჩემზე, ფეუნები, დალოცვილო. ჩვენ გონია მარტო პატივმოყვარეობა აქვს. ჩემზე ზრუნავს სულ ღმერთი? არა, შენზე კი არა. ჩიტუნიაზე ზრუნავს ღმერთი. ქათამირო დადის იმაზე ზრუნავს. ყველაზე ზრუნავს. უბრალოდ მადლობა ღმერთს თუ მიხვდი, მაგრამ აი რომ მიხვდი, ახლა რა უნახნა თუ იცი? ანუ ეს ყველაფერი ცხონებას, მარადისობას უკავშირდება. ანუ რას? ცხონებას. ანუ რას? ჩვენ შინაგან ფერიცვალებას. არა იმას, რომ რაღაც პრობლემა მოგიგვარდა, არამედ შენ შიგნით შეძლებ თუ არა გახდე ღმერთის შვილი. ღმერთის შვილის გახდე შეძლებ გახდე თუ არა ღმერთის შვილი, ეს ნიშნავს იმას, რომ შეძლებ თუ არა გახდე შენ ღმერთი. ჩვენ ხო ვიცით ეს, რომ ღმერთი მოვიდა ადამიანად იმიტომ, რომ ადამიანი გახდეს ღმერთი. მადლით ღმერთი, რა თქმა უნდა, მაგრამ ღმერთი, აი შეძლებ შენ გახდე ღმერთი. თუ ვიღაცას ღმერთობა ის გონია, რომ ძალიან ძლიერი და ღონიერი ხარ, ეგეთ შემთხვევაში ყველა იყოს, როგორ არ შეძლებ გავხ და ძალაუფლება და დირექტორობა და მეფობა და ამისთანა ღმერთობას ყველა შეძლებს. ქართველები მეთუმატას ჩვენ ყოლას საკუთარი თავი პრეზიდენტი გონია. ყოველ შემთხვევაში როგ ვითხრან უარს არ ვიტყვით. შეძლებ, როგორ არა? ეს ჩვენი ბუნებაა ესეთი, მაგრამ ღმერთობა ამას არ ნიშნავს. ღმერთობა არ ნიშნავს ამას. იმიტომ რომ როგორც კი შენში ეს ღმერთობა იწყება, განხთობა იწყება იმ წამსვე ის თავში რაც გითხარით, განსვენება. ანუ ის სიხია, ანუ ის საოცარი მყუდროება, რომელიც არის აქ უკვე ჯერ კიდე ამ სოფელში სასუფეველში მყოფობა. რომელსაც სხვა ვერ ამჩნევს, მაგრამ მაძიებელი ამჩნევს. და ნათელი ხდები ამ სოფლის. და თუ იმასაც მეტყვი, რომ ნათელი ვარო, ეგ უკვე რთული მდგომარეობა იქნება. ცხონებასთან დაკავშირებით მართლმადიდებელი ადამიანი, ანუ ის, ვისაც ქრისტიანობა არ არის რაღაც უსულოდ აქირავებული მონის მდგომარეობაში ყოფნა, არამედ შვილებას ესწრაფით, მართლმადიდებელმა არ უნდა ისაუბროს მაგალითად კათოლიკესავით. კათოლიკე როგორ საუბრობს? იურიდიული ტერმინებით. აი სწორედ ესე. დავაშავე, დამსაჯე, დამსაჯა, ესე იგი კეთილი ჩავიდინე, ჯილდო მომცა. და თუ ძალიან ძალიან ბევრი კეთილი ჩავიდინე, იმდენი ჯილდო მომცა, რომ მე ახამდენად ვირა სხვებსაც უნაწილებ. აი ეს პრინციპები, ინდულგენცია ასევე. თქვენ ეს იცით როგორ არსებობს. ასევე დამსახურებები, დავიმსახურე. ეს ტერმინები, ეს იურიდიული ტერმინები კათოლიციზმში არსებობს. სხვათაშორის ინკვიზიცია, ანუ ცეცხლში დაწვაც, იყო ამ იურიდიული სულის გამოვლინება, კათოლიციზმის იურიდიული სულის გამოვლინება და მართლმადიდებელი, რომელმაც მეტნაკლებად რაღაც წაუკითხია, ცხონებასთან დაკავშირებით იტყვის, რომ მართლმადიდებელმა კათოლიკესავით იურიდიული და ესეთი ტერმინებით არ უნდა ისაუბროს. არ უნდა ისაუბროს სწორი. პროტესტანტივით?
რა თქმა უნდა, არც პროტესტანტებით არ უნდა ისაუბროს, იმიტომ რომ პროტესტანტი ესე საუბრობს. ყველაფერი ღმერთისგანაა და შენ ისეთი ცოდვილი ხარ, არანაირი შესაძლებლობა არ აქვს მოქმედებისა. ამიტომ შენი ცოდვილობა არ არის დამღუპველი შენთვის. თავარია შენ აირჩიო შენს პირად ხსნელად ქრისტე. ანუ ყველაფერი ღმერთისაგან არის. შენ პასიური ხარ. შენ უბრალოდ რწმენი, შენ არჩევანი გააკეთე, არჩევანი და დამთავრდა, უკაცხონებული ხარ. ცოდვა აღარ შეგერაცხება ცოდვა. ეს არის პრინციპი პროტესტანტიზმის. ჩვენ ცოდვა გვტანჯავს და პროტესტანტს ეს არ ტანჯავს. Who არ ტანჯავს, იმიტომაც გოგინახეთ ეკლესიაში გიტარა, ცეკვა, ტაშისკრა და ომახიანი შეძახილები, ალილუია. რომელიც არის მკრახელობა აი ამ მდგომარეობიდან. რატომ? იმიტომ რომ ის ცხონებული, სასო სამოთხეში რო იყო არ გაიხარე, ხო და არის სამოთხეში, ცოდვა აღარ აწუხებს. თან იმიტომ რომ არა აქვს. იმიტომ რომ ცოდვა პრობლემა არ არის. შენ პასიური ხარ ცოდვასთან ბრძოლაში. რატომ არა აქვს პროტესტანტებს მარხვა, ხანგრძლივი ლოცვები, უფალო შემიწყალე, ასკეტიკა? რატომ არა აქვს? არ აჭirdება. ცხონებულს რაღაში ჭirdება? ცოდვა პრობლემა არ არის, იმიტომ რომ მისი პასიურობა გამართლებული, იმიტომ რომ ღმერთმა ის უკვე აცხოვნა, რადგან მან ღმერთი ირწმუნა. ახლა მართმადებელი ხო? არ უნდა საუბრობდეს პროტესტანტები. ისე კაცმა რო თქვას, ჩვენ ხშირად კათოლიკესავით ავარ და პროტესტანტებივით ავარ. გონია სწორედ რომ რადგან ესე იგი ბევრი წაიკითხე და მაგრად იმარხულე და მაგრად იღვაწე, მორჩა. შემთხვევები არის ასკეთ მამებთან, მაგალითად წმინდა სილვან ათონელი გამახსენდა. წარმოგიდგენიათ, ათონელი მამა იყო წმინდანად არის შერაცხილი. როგორი მარხვა ექნებოდა? წარმოგიდგენიათ, როგორი ლოცვა ექნებოდა? ნუ როგორი იქნებოდა სილვან ათონელი? ხო წარმოგიდგენიათ? წმინდანად შერაცხილი, ეს საოცარი ადამიანი. და ეს ადამიანი საოცარ ღვაწლშია. და მას ხილვაში ეუნებიან, რომ შენ არ ახარ მოსაწონება, აღარ მახსოვს, მაგრამ დაახლოებით ესეთი რამე ქონდა, რომ შენი ქმედება და შენი ცხოვრება მოსაწონი არ არის ღვთის წინაშე და გააოგნდა, რაღამ უნდა ქნას მეტი. ყველაფერს აკეთებს, წარმოგიდგენიათ, ამაზე მეტი შეუძლებელია. ბოლომდე გაწირა თავისთავად. შენი ცხოვრება არ არის მოსაწონი ღმერთისათვის და ეს ნიშნავდა, რომ სილვან ათონელი ხიბლის მდგომარეობაში იყო. ხიბლის, ხო რა გიქვით, ხიბლის, ანუ როცა ტყუილშია, ტყუილში ცხოვრობს, მას გონია, რომ აი გახსოვთ ანტონი დიდსაც რო ქონდა, ვინ არის ჩემზე დიდი ღვაწლში? წაიყვანა და მეწაღი აჩვენა. უსულოდ როგორ ქვია? საპოჟნიკი, სპეციალურად ქვია, იმიტომ რომ აი ადამიანის სოციალური მდგომარეობა წარმოვაჩინე, ნუ რა არის ხა ეს მთელი დღე კერავს ფეხსაცმელებს, აჩვენა მეწაღი საპოჟნიკი და აჩვენა და უთხრა, აი ეს შენზე დიდია. ხედავთ ღმერთი როგორ ზრუნავს იმ შემთხვევაში, როცა ხიბლი გეპარება და ხიბლი რა შემთხვევაში? როცა მართლა მაგარი ხარ. აი სილვან ათონელიც მაგარი იყო, ღმერთს არ მოსწონს და გააოგნდა, შეწუხდა და მერე გამოცხადებაში ცნობილი სიტყვები, რომელიც მრავალგზის გვითხოვს და წაგიკითხავს და გაგიგიათ, აბა რა ვქნა? ამყოფე შენი თავი ჯოჯოხეთში და იმედი არ წარიკვეთო. ანუ მდგომარეობა, მდგომარეობა მეზვერისა და მდგომარეობა მარჯვნივ ჯვარცმული ავაზაკისა. მრავალი მე ადრეს გითხარით გორ ბოლო შეხვედრაზე, წინა შეხვედრაზე, რომ მრავალ წმინდანს ვიცნობ ჩვენ ეკლესიაში. მრავალი საოცარი წმინდანი ყავს მართლმადიდებელ ეკლესიას, მაგრამ ყველასთვის იყვნენ მაგალითები. მეზვერე, ცოდვილი მეზვერე და უცოდვილესი ავაზაკი. აი ესენი იყვნენ მაგალითები ყველა მათთვის, ამ დიდი მოღვაწეებისა და კეთილშობილი ადამიანებისათვის. ისინი იყვნენ მაგალითები. იმიტომ რომ თუ არ მივახცევთ მეზვერის მდგომარეობას და მარჯვნივ ჯვარცმული ავაზაკის მდგომარეობას, ჩვენ ვიქნებით ხიბლის მდგომარეობაში. ღვაწლი სასაცილოა, შენი ღვაწლი ჭირდება ღმერთს? არ ჭირდება. და აი ეს განწყობა ამის საპირისპირო არის სწორედ კათოლიციზმში. ერთ-ერთი კათოლიკე წმინდანი ესე ამბობს, რომ გარდაცვალების წინ, რომ მე არ ვერ ვხედავ ჩემში ვერცერთ ცოდვას, რომელიც ღმერთმა არ მომიტევა. და ესე გამართული. ნახეთ რა მდგომარეობაში. და ამ დროს მაკარი დიდი, რომელიც წყინდება, ნათელია, ფიზიკურად ხედავენ, ხელთუქმნენ ნათლას, მას რო კვდე და შეწუხებულია და რა გაოგნდებია, კაცო, ნათელი ადგას თავზე, უკვე ფიზიკ ხორციელი თვალი ჩანს და რა გაწუხებსო და
ცოდვები, ცოდვები აწუხებს და როგორ შენ და შენ არც კი დამიწყიაო სინანული მაკარიო. შეადარეთ. და იმიტომ რომ მაკარი მიცის, რომ ეს ღვაწლი და რაღაც ვნებებთან ბრძოლა არაფერია. იმიტომ რომ შენ მოწოდებული ხარ იმისათვის კი არა რომ გახდე კარგი ადამიანი, არამედ იმისათვის რომ გახდე ღმერთი. და დაემსგავსო ქრისტეს. და აი ჩვენ არც პროტესტანტული განწყობა გვინდა, რა თქმა უნდა და ვიტყვით არა. ხოლო პროტესტანტიში პროტესტანტიზმში ჩვენ ესეც გვჭირს ხოლმე. აბა გაიხსენეთ როგორ ამჯერ გქონია ხო, ნუ ეხლა ნუ გასაგებია, ვერ ვკითხულობ წმინდა წერილს, ვერ ვლოცულობ იესოს ლოცვაზე, ვერ ვსმენებიან, მაგრამ ნუ რა იქ ცოტა დავლია, იქ მოვწიე, იქ რაღაცა ნუ ვერ ვებრძვი სიფხი, მაგრამ ხომ წამს და ღმერთი მოწყალია და მაპატიებს. ა? ანუ მე არა ვარ, არ არის აუცილებელი ვიყო აქტიური, მაპატიებს, როგორ არ მაპატიებს? აი ეს დამოკიდებულება ასე არასწორი. ну რა თქმა უნდა არ უნდა ისაუბროს მუსულ არ უნდა გქონდეს რელიგიურობა მუსულმანივით ჩვენ არ გვაქვს ხოლმე ხო არც ისეთი ცუდი ვარ არც ისეთი კარგი ვარ უпроსწორებ მაგრამ 60-ში მაინც ну როგორ არა იმიტომ რატომ იმიტომ რომ 60-ში გონია ადამიანს კომფორტი და ავისყდება რომ 60-ში ეს არის პიროვნული ურთიერთობა ღმერთთან ეს მუსულმანს გონია კომფორტი 60-ში და შენ უნდა იცოდე რომ ღმერთთან პირისპირ დადგები და მასთან მარადიული ურთიერთობა უნდა დაიწყო შენ აქ და გაგძელდეს შენი სამშობლო ყოვლა წმინდა სამება мама იძე და სული წმინდა იმიტომ რომ უფალი ამაღდა და დაჯდა მარჯვენით მამისა და თქვა რომ ანუ ყოვლა წმინდა სამების სიახში ავიდა ადამიანური ბუნება ქრისტესი და თქვა სადაც მე ვარ მინდა რომ შენც იქ იყო ეს არის ჩვენი სამშობლო და არა რაღაც ბაღები სად ბაღი და სად ცოცხალი ღმერთი შემოქმედი ყოველგვარი ბაღისა და სიამოვნების ხო გასაგებია ჩვენ არ უნდა ვისაუბროთ არც პროტესტანტებით არც კათოლიკესავით არც მუსულმანისავით როგორ უნდა ვისაუბროთ ჩვენ ანუ როგორი განწყობები უნდა გქონდეს რელიგიურ ცხოვრებაში როგორ უნდა ვიფიქროთ ერთ-ერთი რაზეც შეიძლება გამახვილდეს ყურადღება ეს კიდევ ერთხელ ითქვას ამაზე ბევრჯერ გვითქვას სათნოებასთან დაკავშირებით სათნოება ანუ არა სიკეთე უბრალოდ არამედ თვით ის სიკეთე რომელიც უფლისაგან ცნებათ მოგვეცა რომ აღვასრულო და უფლისათვის მოსაწონია სათნოება ჩვენთვის ძალიან ხშირად სათნოებაში ცხოვრება სათნოებებში ცხოვრება და სათნოების აღსრულება არის ძიმე შრომა კანონია აი მაგალითად ილოცო სათნოებაა ხო იმარხულო სათნოება. წირვაზე მოხვიდე და ხშირად ეზიარო, ხო? გუმხურალეთ იდგე ეკლესიაში სათნოებათ, მოყვას და ეხმარო წერს აპატიო. ქრისტეს თვალებით უყუროს სამყაროს. ყოველ წამს ღმერთით სუნთქავდე. ეს სათნოებებია, მაგრამ წმინდა წერილის კითხვას გითხარით, ხო? და ეს სათნოებები ჩვენთვის ძიმე შრომათ იქცა. ან მოძღვარი გაძალებთ, ან საკუთარ თავთან იბრძვი და სულ შრომობ და არ გამოდის და გეზარება და ნუ კანონია და ემიტომ გეზარება, ქრისტიანობა გეზარება. მაგრამ თუ მაინც აკეთებ აი ამგვარი ღვაწლით, ამგვარი განწყობებით, რომ ესე იგი ჩადიხარ და რაღაც, ანუ აკეთებ და ცდილობ და გვაქვს ესეთი განწყობა. ეს არის პირობა, თუ აღვასრულე სათნოებები, რომელსაც მოყვება ბედნიერება ღმერთისაგან. ანუ სათნოება, ანუ ეს უმაღლესი სიკეთე, არის პირობა ბედნიერებისა. და ღმერთი ჯილდოს გაძლევს. აა, ესე მოიქეცი, აჰა, შენ ჯილდო. ახლა ასე მოიქ, თვითონ ეს საქმიანობა არ ქსიამონებს ლოცვა, არ ქსიამონებს მარხვა, არ ქსიამონებს საათობი წირვაზე დგომა, არ ქსიამონებს წმინდა წერილის კითხვა, არ ქსიამონებს მოყვასის სიყვარული, არაფერი არ ქსიამონებს. უბრალოდ ამას აკეთებ იმიტომ, რომ მე მიიღო ის, რაც ქსიამონებს. ხო ხდებით რასაც გეუბნები? ეს დაახლოებით ისეთ რას გავს. როცა დედას პატარა შვილი ყავს, თვეების 1 წლის, 2 წლის, ეს შვილი ყავს და ამ შვილს შვილის მოვლა ხო გასაგებია, არ არის ადვილი ხო ერთის ხრივ. მაგრამ თვითონ ეს შვილის მოვლა და შვილთან ყოფნა კი არ სიამოვნებს. არამედ ფიქრობს, რომ ეხლა ეს რომ გაიზრდება მე, კარგი მარჩენალი მეყოლება. თვითონ ეს პროცესი კი არ სიამოვნებს შვილის აღზრდისა და გაზრდისა და მოფერებისა და მის თვალწინ რო იზრდება ეს პატარა არსება, არამედ
ناقופי ღირსეული შვილი მეყოლება დაფასებული და მეც დავფასდები როგორც კარგი მშობელი ხო სიმახინჯია ხო არა ნორმალური მდგომარეობა იგივე გვაქვს ღმერთთან აბა როგორ უნდა იყოს ადამიანი იტყვის როგორ უნდა იყოს და უნდა კარგად ვიცოდეთ ქრისტიანული სწავლება მართლმადიდებლური სწავლება საკუთრივ ესეთია რომ სათნოება არის არა პირობა არამედ პირობა ბედნიერების არამედ სათნოება იგივეობრივია ბედნიერებისა სათნოება და ბედნიერება ერთი და იგივეა ნებისმიერი გადახვევა რელიგიურ ცხოვრებაში აი ამ პრინციპი ანუ კითხულობს ახარებას ბედნიერი ხარ იესოს ლოცვაზე იხწვი ამეწამოდექი შეძილსით ყეხავ ბედნიერი ხარ ადამიანს აპატიე რომელიც უპატიებელიც კი იყო ბედნიერი ხარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ საათობით გახარ წირვაზე ეზიარები ხშირად ბედნიერი ხარ ერთი სული გაქვს რო ეს გააკეთო თუ ადამიანი ასე არ ფიქრობს აუცილებლად გადაუხვევს რელიგიური გზიდან სწორი რელიგიური გზიდა და გადავარდება იურიდიზმში და იქნება გარეგნულად მართლმადიდებელი შინაგანად კათოლიკე ადამიანის ღირსება კიდევ ერთი აი მართლმადიდებლობას რაც ეხება არის ის რომ მას შეუძლია საკუთარ თავზე იძულების გზით ისწრაფოს ღმრთის მსგავსებისაკენ პასიური კი არ იყოს ესე იგი საკუთარ თავის თავს დააძალოს იქ რომ მოსო აი ღმერთს დაემსგავსოს არ მისცეს უფლება საკუთარ თავსო ღმერთისაკენ არისწრაფოს და ამის მაგალითები წმინდა წერილში ძალიან ბევრია სასופველი ცათა იძულების საკუთარ თავზე იძულება და ვინც აიძულებს იგი მიიტაცებს ნახეთ რამხელ ენერგია დევს ამ სიტყვაში ისე კი არ ავიღებ არ მომერთვება ხონჩით უნდა მივიტაცო ეს გახსოვთ ეს სიტყვები იცით მერე პავლე მოციქულის მობაძავ ჩემ და იქმნით ვითარცამე ქრისტესა მიუბაძოთ უნდა მიდი აბა მიბაძე ქრისტეს როგორი როგორია წაიკითხე სახარება ჩვენ იმიტომ ვკითხულობთ და დავინახო და მიუბა აბა მიბაძე როგორი აბა ნახე და გახსოვთ ნათესავი ესე არ განიდევნება ლოცვითა და მარხვითა როგორ არის ღვაწლზე აქცენტი და 10 ტალანტის და გახსოვთ 2 1 ტალანტი 5 და 10 ტალანტის იგავი როგორი ღვაწლი ჭირდება ადამიანს რომ ღმერთისაგან მოცემული ნიჭი გაამრავლოს და ვინც არ გაამრავლებს როგორ დაისაჯა გახსოვთ ანუ მინიშნებები სულ წმინდა წერილში რომ შემლა იყო ძალიან ძალიან აქტიური თუ ადამიანი ამას უგულებელს ყოფს მაშინ ხდება ისეთი მორწმუნე რომელიც მხოლოდ ქრისტეს დამსახურებით გადარჩენას ლამობს და ცოდვა რო არ გერაცხება მაინდამაინც ცოდვას იმიტომ რომ ცოდვებსაც ერძიან ყოველივეთი და ხარ პროტესტანტი ხედავთ გადახვევა მართლმადიდებლობის სულიდან მართლმადიდებლობის წიაღში წეღან დავინახეთ რომ ხდები ესე იგი ხდები კათოლიკესავით ეხლა ხდები პროტესტანტივით ხოლო თუ შენთვის სასუფეველი არ არის ღმერთთან პიროვნული ურთიერთობა და მისკენ არ მიისწრაფი ხდები მუსულმანივით როდესაც ადამიანი სწორედ ცხოვრობს მაშინ რწმენა მისთვის არის როგორც ღვთისაგან ბოძებული ძღვენი მაგრამ ეს ძღვენი არის როგორც სულში ჩაგდებული პატარა მარცვალი ჩვენ ყველას გვაქვს ეს მარცვალი აქ იმიტომ მოვედით მაგრამ მარცვალი ხო იცით როგორია პურის მარცვალი გამხმარი გარეგნულად მაშინ არის პოტენციური სიცოცხლე მაგრამ იგი მშრალია და საუკუნები შეიძლება ესე იყოს და ის არ გაცოცხლდება. აი ასევე შეიძლება რომ მოინათლე. შეიძლება 100 წელი იცოცხლო და ისე დაბერდე და ისე გარდაიცვალო ეს მარცვალი ასევე გამხმარად დარჩეს, მაგრამ იმ მარცვალს შეიძლება გრძნობდე და თავი მოგწონდეს. მე მორწმუნე ვარ. მაგრამ როდის ცოცხლდება და როგორ უნდა გავიგო რომ ის გაცოცხლდა? ცოცხლდება, ის ცოცხლდება მაშინ, როდესაც რწმენა გადადის იმედში. მე ადრეს გითხარით ამის შესახებ. იმედი, რას ნიშნავს იმედი, როცა შენ ხედავ ღმერთს შენს ცხოვრებაში ყოველთვის, შენს წარსულში, შენს აწმყოში, შენს ყოველდღიურობაში, შენს წარსულში თუ ახლანდელ განსაცდელებში, შენს სიხარულებში, ყველგან ხედავ ცოცხალი ღმერთის ხელს, ანუ შენ ხედავ რომ ღმერთი ყოველთვის შენთან არის. მართლაც შენი ყოველი ღერით მარი დათრული. ამის რეალური განცდა გვაქვს და გამ შენი რელიგიური და საერთოდ ამ ქვეყნიური ცხოვრება გამოცდილებასაც კი გაძლევს იმისას რომ შენ ღმერთთან ერთად ხარ. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას რომ
შენ გაქვს სრული იმედი ღმერთისა. ანუ შენ წარსულში ხედავდი რომ დაინახე როცა მოწმენე გახდი და წმენა გაგიცოცხლ და იმედამდე ავიდა წმენა სასოება და სიყვარული გახსოვთ ხო როცა წმენა ავიდა იმედამდე შენ დაინახე რომ ღმერთი ყოველწამ შენთან იყო მაშინაც კი როცა ყველაზე ძალიან გტკიოდა და არ მიუტოვები ხარ ხედავ აწმყოში რომ არ გტოვებს უ შენთან არის ეს ნიშნავს იმას რომ მომავალში ასევე სულ შენთან იქნება. ამიტომ შენ გაქვს მუდმივად იმედის, შენ მუდმივად იმედის მდგომარეობაში იმყოფები და მაშინ შენი წმენა არის გაცოცხლებული. მაგრამ ეს არ არის საკმარისი. თუ შენ აი აქ მართალი ხარ და ეს ყველაფერი თანმიმდევრულად ესე მოხდა, გაცოცხლდა ეს მარცვალი და წმენის მარცვალი და გახდა გადაიქცა სასოებად, ანუ იმედად და ეს თუ ნამდვილად ესია, გავადრო და ეს აუცილებლად გამოიღებს ნაყოფს. და ამ ნაყოფს ქვია ღმერთის სიყვარული. რას ნიშნავს ღმერთის სიყვარული? ეს ნიშნავს იმას, რომ შენთვის უკვე თავი რისკი არ იქნება, რომ ღმერთი შენთან განსაცდელში იყო, სიხარულშიც იყო. ყოველწამს მას შენს გვერდზე ხედავდი, არამედ სიყვარული, ან როცა უკვე ნაყოფი გამოიღო ამ იმედმა, ნიშნავს, რომ შენთვის თავი რისკი არ არის, რომ ღმერთი შენს გვერდზე იყო და გეხმარებოდა. და რაღაცას გაძლევდა და განუგეშებდა და განსაცდელიდან გამოყავდი, არამედ თავი შენთვის ხდება, თავად ღმერთი. მასთან პიროვნული მამაშვილური ურთიერთობა. აი ეს მამაშვილობა, რაზეც თავიდან გითხარით. აი ამგვარი სწორი განვითარების შედეგად მივდივართ აქამდე და არა თავისთავად, არა მექანიკურად, არა უცე. არამედ აი იმ გზის გავლის მერე, რომელს გზაზეც ჩვენ საუბრობდით. ხოლო როდესაც ამგვარად ვიცხოვრებთ და გვექნება ეს მამაშვილური ურთიერთობა ღმერთთან, მე ეს თავიდან რაც გითხარით, რომ ჩვენ უნდა გქონდეს აი ეს მდგომარეობა, რასაც ისიხია, ანუ განსვენება ქვია სულთან ჩვენთან, უნდა ვიცოდეთ პირობა ამ ისიხის, ანუ ამ ხპოვოთ განსვენება სულთან თქვენთან, ამის პირობა როგორია და საფუძველი როგორია. ეს საფუძველი და პირობა დღეს ასევე აღმოვიკითხეთ სახარებაში ამავე მუხლში. ეს არის მე-11 თავის მათემახარებლის 29 მუხლი. და ეს მამუხში წერი ამგვარი სიტყვები. მშვიდვარ რას ნიშნავს? ანუ უფალი თხოვს, რომ მას მიუბაძოთ. ესე იგი, გვეუბნება, რომ აღიღეთ უხელი ჩემი თქვენზე და ისწავეთ ჩემგან. ანუ უნდა ვისწავლოთ, ანუ მიუბაძოთ. პირველი რაც უნდა ვისწავლოთ, მშვიდვარ სიმშვიდე. რას ნიშნავს სიმშვიდე? რა შემთხვევაში აქ ადამიანს სიმშვიდე, როცა ის ბოლომდე მინდობილია ღმერთზე? აი მინდობა, ანუ იმედი როცა და ანუ შენი რწმენა უკვე ცოცხალია. შენ ბოლომდე მინდობილი ხარ ღმერთზე და ამიტომ ახედან გამომდინარე ყოველთვის მშვიდი ხარ. არა გაქვს შიში, ნერვოზები და ასე შემდეგ. და მეორე მშვიდვარ და მდაბალგულითა. ანუ დაბალ სიმდაბლე. რას ნიშნავს მდაბალგულითა და მომბაძეთ? ანუ როგორიც ვარ, ესეთი გახდი. და არის მდაბალი. ანუ გახდები მისნაირი მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა გექნება მასთან სწორედ პიროვნული მამაშვილური ურთიერთობა, როცა მართლაც მისი შვილი გახდები. ანუ იყო შვილი ღმერთისა, ანუ იყო ღმერთი მადლით, ნიშნავს იყო მდაბალი, ანუ ქრისტესნაირი. დაბალი არ განიმარტება სიღრმისეულად, ეს ძალიან რთულია, მაგრამ იყო ქრისტესნაირი. აი ეს არის ის აუცილებელი პირობა, რითაც ჩვენ რელიგიურობას მიეცემა აზრი, ჩვენ მივხვდებით რას ნიშნავს თაყვანისცემა სული და ჭეშმარიტებით, რას ნიშნავს სიტყვები რომ ვიყოთ მისი შვილები და მიეცემა აზრი ჩვენს შეხვედრებსაც, რომელიც უკვე მერამდენე წელია გრძელდება და თუ ეს შეხვედრები ჩვენი ქრისტესთან და ქრისტეს მიერ ერთობა არის ნამდვილი, მაშინ ის აუცილებლად აი ამ გზით უნდა განვითარდეს და აი ამგვარი ნაყოფები გამოიღოს. რისი იმედიც მე ძალიან მაქვს, როცა თქვენ გიყურებთ. ჩემი თავის იმედის რა გახსენებ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.